საღამოშვიდობის დღის მთავარ თემებს ეთუნა ინსპირველი გაგაცნობთ. ცოტა ხნის წინ ინტოქსიკაციის შედეგად მოწამლული 9 ადამიანი ინფექციურ საავადმყოფოში მოათავსეს. სავარაუდოდ პაციენტები ნატახტარში მდებარე ერთ-ერთ რესტორანში მოიწამლნენ. ცნობილია, რომ ინტოქსიკაციის ნიშნებით კლინიკაში სულ 8 ზრდასრული და 1 არასრულწლოვანი გადის მკურნალობას. ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკიდან ნინო ელიკაშვილი გვერდება. ნინო, რას ამბობს ექიმი, როგორი ამ დროისთვის პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობა? ბოჭორიშვილის სახელობის კლინიკაში დღის განმავლობაში 9 ადამიანი შემოიყვანეს მწვავე ინტოქსიკაციით, აქედან 8 არის ზრდასრული, ხოლო 1 წლის მოზარდი, როგორც კლინიკის ექიმი ამბობს, 9 მათგანს ერთი და იგივე სიმპტომები აღენიშნებოდათ, კერძოდ საუბარია გულის რევაზე და ასევე მუცლის არეში მწვავე ტკივილებზე. როგორც ცნობილი ხდება, 9 მათგანმა საკვები მიიღეს ნატახტარში მდებარე ერთ-ერთ რესტორანში იმერულ ეზოში, სწორედ ეს გახდა მათი მოწამვლის მიზეზი. ისინი 9 მათგანი ახლა კლინიკაში იმყოფებიან ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ და ისინი 3 დღის განმავლობაში დარჩებიან სამკურნალოდ. ჩვენ ვესაუბრეთ ასევე იმერული ეზოს წარმომადგენელს, რომელიც უარყოფს იმ ინფორმაციას, რომ მათი მომხმარებლები საკვებით მოიწამნენ. ის ამბობს, რომ აქამდე მსგავსი ფაქტი რესტორანში არ მომხდარა და რომ მომხმარებლებს ისინი შემოწმებულ პროდუქტს აწვდიან. დღის განმავლობაში კლინიკას მომართა დაახლოებით 8 პაციენტმა. ესენი არიან მოყვანილი ზოგი თვითინების, ზოგი სასწრაფო დახმარების მიერ. აღენიშნება ძირითადად ძლიერი საერთო სისუსტე, ხასიათის ტკივილი, შებერილობა, ფაღარათი, ტემპერატურა, შემწივნება, კანკალი, გულისრევა, პირღებინება. პაციენტები აღნიშნულ ჩივილს უკავშირებენ ერთ-ერთი დაწესებულების მიერ დაწესებულებაში არსებული საკვების მიღებას. მათი მდგომარეობა არის სტაბილური, საყურადღებო, ყველა პაციენტი იქნა მოთავსებული თერაპიულ ყოფილებაში, მიმდინარეობს შემდგომი მკურნალობა და მონიტორინგი. 14 წლის ბავშვია, რომელმაც მომართა კლინიკას, შემდეგი ჩივილებით, გულისრევის შეგნება, ცხელება შემცირებით, ნაწილთა არამყარი მოქმედება, რომლის აღნიშნული ჩივილების დაწყებას უკავშირებს გუშინ საკვებად გარკვეული პროდუქტის მიღებას, კერძოდ ხინკალი, ქაბაბი და ასე შემდეგ, რომელიც მისმა ოჯახის სხვა წევრებმაც მიიღეს და აღენიშნებს მსგავსი სიმპტომატიკა. ამჟამად მდგომარეობა სტაბილური არის. ველოდებით, რომ მისი მდგომარეობის გაუმჯობესებას თუ დასტაბილურდება, გავწერთ დამაკმაყოფილ მდგომარეობაში სახლში. არა, იქ დადასტურებული არ არის და ჩვენ დაწესებულებაში რაც შემოდის ხორცის პროდუქტები, ხორცის სისტემას რაც შეეხება, ყველაფერი ვეტერინარული საბუთი და შემოწმებული შემოდის. და დაფიქსირდა ფაქტი, ითქვა, მაგრამ არ არის დადასტურებული რა და როგორ იყო და არც ლაბორატორიის დასკვნა არსებობს და არც ექსპერტიზა, რომ ჩვენ ობიექტზე მოხდა ეს შემთხვევა. მოწამვლის შედეგად მწვავე ინტოქსიკაციით შემოყვანილი 9 პაციენტი ბოჭორიშვილის კლინიკაში 3 დღის განმავლობაში დარჩება. ისინი ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ იქნებიან. ამ დროისთვის მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. მადლობა, პირდაპირ ეთერში ნინო ელიკაშვილი საუბრობდა. დღეს ხო ახალი ამბებით განვაგრძობთ გამოშვებას მოზარდების სისხლიანი გარჩევის საქმეზე. საბოლოო განაჩენი რამდენიმე დღეში უნდა გამოცხადდეს, თუმცა დაცვის მხარის მტკიცებით მთავარ კითხვაზე პასუხი გამოძიებას ჯერჯერობით ისევ არ აქვს და ასევე ისევ დაუდგენელია რამდენი დანაფიგურირებს საქმეში. მოკლული მოზარდის მამა შოთაძის უწყებას, უნდობლობას უცხადებს და სამართალს ქუჩაში ეძებს. დღეს საქმეზე ის ბრალდებული დაიკითხა, რომელიც 1 დეკემბერს ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის შემდეგ 2 დღე მიმალვაში იყო. არასრულწლოვანი ამ დრომდე დუმილის უფლებით სარგებლობდა. საქმის განხილვის დასკვნით ეტაპზე მხარები ახალი გარემოებების არსებობაზე საუბრობენ, რომლებმაც შესაძლოა არასრულწლოვნების მკვლელობის გამოძიება სრულიად შეცვალოს. კეთევან გრიგორაშვილი გვერდება თემით. ხორავას ქუჩაზე მოზარდების მკვლელობის საქმისთან დაკავშირებით სასამართლო პროცესები დასკვნით ეტაპზე გადადის. დღეს არსებითი განხილვები ერთ-ერთი ბრალდებულის დაკითხვით დასრულდა. დაცვისა და დაზარალებული მხარის ინფორმაციით დღევანდელმა მოწმემ მოსამართლეს ისეთი ინფორმაციები მიეწოდა, რომლებზეც აქამდე არავის უსაუბრია. Začemi ხომიცი რამაგარი პროკურორია თვითონ დაალაგებს ამ საქმეს ყველაფერს. მოკლული დავით სარალიძის მამის თქმით, ეს ჩვენება დღევანდელ პროცესზე ხორავაზე მომხდარი მკვლელობის ერთ-ერთმა ბრალდებულმა მისცა. საზა სარალიძის ინფორმაციით განსასჯელი სკამზე მჯდომი არასრულწლოვანი ყვება, რომ სწორედ 100 ამშვიდებდა მას სისხლიან გარჩევაში მონაწილე კიდევ ერთი მოზარდი. დახურული სხდომის დეტალების გასაჯაროვებისას ირკვევა, რომ ბრალდებულმა 1 დეკემბერს განვითარებული მოვლენები გაიხსენა და ისაუბრა იმაზეც, თუ რა ვითარება
ბრალდებულობაში შეხვდა მაშინ პროკურატურის მაღალჩინოსანი მირზა სუბელიანი. თუმცა საქმის პროკურორი ბრალდებულის დღევანდელ ჩვენებაში მირზა სუბელიანის ბრალეულობას ვერ ხედავს. როგორც მარიამ გოგოხიამ განაცხადა, ბრალდებულს არ დაუკონკრეტებია, რომელ ბიძას გულისხმობდა მისი მეგობარი, როცა საქმის მოგვარებას პირდებოდა. მოწმის ნათქვამით მიხეილ კალანდიას ხურთუკის კლავზე დაინახა სისხლი და ასევე რაღაც საგანი, რაც ხელში ეჭირა. პლუს ამას დაადასტურა მირზა სუბელიანთან შეხვედრა, როდესაც მირზა სუბელიანი მივიდა კალანდიების სახლში, მიესალმა კიდევაც მას. მირზა სუბელიანზე ჯერ აქამდე უნდა დაწყებულიყო სამართლებრივი დევნა, მაგრამ უკვე ახალ-ახამდე დაიწყეს, უკვე კიდევ ერთი მოწმიდან არის დადასტურებული მისი იქ ყოფნა და ამ საქმეში უხეშად ჩარევა. თუ დაადასტურა მირზა სუბელიანთან შეხვედრა და ისო სუბელიანი ჩართული იყო მისი ქალაქიდან გაყვანის ორგანიზაციაში. დიახ, მოწვით ჩვენებით დადასტურდა აღნიშნული და დადასტურდა სხვადასხვა პირების მიერ დანაშაულის დაფარვაში მონაწილეობა, მტკიცებულებათა განადგურებაში მონაწილეობა და კონკრეტული ფაქტში მონაწილე პირების დამალვის ორგანიზება და დამალვაში მონაწილეობა. მას არ დაუდასტურებია ამ შემთხვევაში კონკრეტულად რომელ ბიძაზე იყო საუბარი. თვითონ მან დაუშვა ეს ვარაუდი, რომ შესაძლოა ეს ყოფილიყო მირზა სუბელიანი, თუმცა გარკვევით მოგახსენებთ, რომ ბრალდებულს მისი დაკითხვისას არ უხსენებია არც ერთხელ, რომ მირზა სუბელიანის ან ყოფილიყო ცნობილი აღნიშნული ფაქტის შესახებ, არაფერი მსგავსი მას არ გაუჟღერებია და დააფიქსირა, რომ კონკრეტულად მაშინ, როდესაც მას პირადად ჰქონდა შეხვედრა მირზა სუბელიანთან, მათ აღნიშნული შესახებ არ უსაუბრიათ. თავად ბრალდებების ადრესატი პროკურატურის ყოფილი თანამშრომელი კი ბოლო პერიოდში დამატებითი განმარტებების გაკეთებაზე თავს იკავებს. აგიფიქსირეთ პირველ 9 ჯერ არ გაძლევთ არანაირ კომენტარს ლევან დადუნაშვილის დედის ინტერესებიდან გამომდინარე და რამდენჯერაც არ უნდა რეკორდ მიიგებ იგივე პასუხს. ბრალდებულის ადვოკატის ტარიელ კაკაბაძის თქმით, მისი დაცვის ქვეშ მყოფმა დღევანდელ პროცესზე დავით სარალიძის დაჭრის ფაქტში სხვა პირების მონაწილეობაზეც ისაუბრა და კონკრეტული გვარებიც დაასახელა. იგივე პოზიცია დააფიქსირა მეორე ბრალდებულის უფლებადამცველმაც, თუმცა საქმეში ახლად ჩართული პროკურორი ამბობს, რომ ბრალდებულმა ჩვენებაში არარეალურ ფაქტებზე ისაუბრა. მარიამ გოგოხიას თქმით, არასრულწლოვნის ჩვენება საქმის მტკიცებულებებს ეწინააღმდეგება. მისი ჩვენებით სრულად დადასტურდა ის, რომ სხვა ადამიანებიც მონაწილეობდნენ კონკრეტულ კონფლიქტში, სხვა ადამიანების მიერ მოხდა დავით სარალიძის დაჭრა. ასევე სრულად დადასტურდა ის, რომ კონკრეტულმა პირებმა გააკეთეს ყველაფერი, რათა სხვადასხვა ადამიანები არ ყოფილიყვნენ მიცემული პასუხისმგებაში. ასევე სრულად დადასტურდა ისიც, რომ მოხდა ნივთკიცებების დამალვა, კვალის დაფარვა, რათა ბრალი არ წაიყენებინათ კონკრეტულ პირებისთვის და არ გამოვლენილიყო მათ მიერ კონკრეტულ დანაშაულში მონაწილეობა. როდესაც ბრალდების მხარე აცხადებდა, რომ მოწმე რამდენიმე მოწმე არაფერ შუაში არ იყო, დღეს მისი ჩვენები დადასტურდა, რომ ის მოწმე კავშირში იყო ზუსტად იმ საქმესთან და მასაც მიუძღოდა წვლილი დანაშაულის ჩადენაში. სასამართლოში დაკითხულ არასრულწლოვანს გულისხმობ. დიახ, სასამართლოში დაკითხულ არასრულწლოვანს გულისხმობ. ბრალდებული ჩვენება ნამდვილად საინტერესო იყო, ოღონდ საინტერესო იყო იმ და გვარი კუთხით, რომ მან სასამართლოს ძალიან ბევრი არარეალური ფაქტის შემცველი ინფორმაცია მიაწოდა, რომელიც აბსოლუტურ წინააღმდეგობაშია სხვა მოწმეთა ჩვენებებთან დაკავშირებით. საქმის პროკურორის მსგავსად უშუალოდ მისი შვილის მკვლელობაში ერთი პირის გარდა სხვის ბრალეულობას გამორიცხავს მოკლული ლევან დადუნაშვილის დედა. ნათია საყვარელიძე დამოუკიდებელი ექსპერტის მაია ნიკოლაიშვილის დასკვნას სრულ უნდობლობას უცხადებს და საქმეში მაკრატლის მსგავსი ნივთის ფიგურირებას კატეგორიულად გამორიცხავს. ამის საპასუხოდ თავად მაია ნიკოლაიშვილი ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ის დასკვნის შემდეგ მსგავს გამოხმაურებებს ელოდა, სიმართლის დამალვას არ აპირებს. განსაკუთრებით აღმაშფოთა იმან, რომ დაასკვნა, რომ თურმე მაგრატლით არის ჩემი შვილი მოკლული. აი ამან ყველაზე მეტად აღმაშფოთა. როგორ შეიძლება იქ მაგრატელი ყოფილიყო ნახმარი? ჩემ შვილთან ვიტყვი რამდენი ფიგურას, მეუბრალოდ ერთი და მე რა ვერსიაც ვიცი. ის ვერსიას, იმ ვერსიას როგორც არ დაემთხვევა არც პროკურატურის და არც დაცვის მხარის ვერსია, აი იქ მიფრთხილდეს ყველა. გადვიყავე იმისთვის, რომ ამ დასკვნის გაცემისას ძალიან ბევრი უსიამოვნება წამოვიდოდა არაერთი მხრიდან, მაგრამ დაზარალებულს მე ვერანაირად მას აქვს სრული უფლება მიიღოს ის დასკვნა, რომელიც არსებობს. ეს მისი უფლება, მე არ ვამბობ, რომ ჩემი დასკვნა არის ერთადერთი ჭეშმარიტება, ღმერთმა დამიფაროს ამის თმისგან. მე ხარ რა გავაკეთო, მე მიგანიშნეთ, რომ ეს გასაკეთებელი იყო ჭეშმარიტების დასადგენად. რა ვქნა, დავმალო, ვერ დავმალო, დიდი ბოდიში.
სასამართლო პროცესი ხვალ საქალაქო სასამართლოში ბრალდების მხარის დასკვნითი სიტყვით განახლდება. მომდევნო პროცესი კი იგივე დღის წესრიგით მოსამართლის წინაშე დაცვის მხარე წარსდგება, რის შემდეგაც მოსამართლე განაჩენის გამოსატანად გავა. სწორედ მისი გადასაწყვეტია, რომელ მტკიცებულებას, რომელ ექსპერტიზის დასკვნას და რომელი მოწმეების ჩვენებას გაიზიარებს და რა განაჩენს გამოიტანს ბოლო დროის ერთ-ერთ ყველაზე რეზონანსულ საქმეზე. გახმაურებული საქმის კიდევ ერთი გახმაურებული დეტალი 26 მაისის სასამართლო პროცესი აღმოჩნდა. დაკითხვიდან გამოსულმა დამოუკიდებელმა ექსპერტმა მაია ნიკოლეიშვილმა პროკურორების მხრიდან ზეწოლაზე ისაუბრა. მისი ინფორმაციით პროკურორები გაღიზიანებულები იყვნენ დასკვნის შინაარსით და ამიტომ მის წინააღმდეგ საქმის აღძვრით იმუქრებოდნენ. ერთ-ერთი პროკურორის მხრიდან მუქარაზე საუბრობს ხორავას ქუჩაზე მოზარდების მკვლელობის საქმეზე ერთ-ერთი ბრალდებულის ადვოკატიც. ინგა შარაშენიძის თქმით პროკურორი ინა გუგუშვილი მას თმების დაგლეჯით დაემუქრა. ეს პროკურორი დღეს პროცესზე საერთოდ არ გამოჩენილა, ის მარიამ გოგოხიამ ჩაანაცვლა. ექსპერტ მაია ნიკოლეიშვილთან დაკავშირებით პროკურორების მხრიდან სავარაუდო გადაცნობის ფაქტზე კი მთავარი პროკურორის მოადგილის გიორგი გაბიტაშვილის ინფორმაციით მთავარი პროკურატურის გენერალურ ინსპექციაში დაწყებულია სამსახურეობრივი შემოწმება. ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს მთავარ პროკურატურაში დამოუკიდებელი ექსპერტი დაიკითხა. მოუყევი ის ატმოსფერო, რომელიც უფევდა ამ პროკურორების მხრიდან იმ დღეს, აი საოცრად დაძაბული ატმოსფერო, ვთქვი რომ სისხლის სამართლის საქმის აღძვრას ამბობდა ერთის და მეორეც რომ დიახ აღძრავთ, ახლა დასკვნას რო სულელური და საზიზღარი და რაღაცა ესეთი საოცარი ეპითეტებით ამკობდნენ და მე როგორი იქაჩებოდა ქალბატონი პროკურორი და როგორ აკავებდნენ ამ საოცრებაზე, რა თქმა უნდა, ვისაუბრა და ეს ყველაფერი ჩვენება მივეცი. ეს არის ჩემთვის შეურაცხყოფელი, მით უფრო რომ ქალის მიმართ თითქოს და საცხოვრად გავიწევ. ეს კითხვაც და ამ განცხადების გავრცელებაც ელემენტარულად არის ჩემთვის შეურაცხყოფელი. მე მქონდა პირადად სხვა შემთხვევა, როდესაც ქალბატონი ინა დამემუქრა და უბრალოდ ძალიან რწმენია ამის თმა, მაგრამ ის მე მემუქრებოდა თმებს დამაგლიჯავდა. ამავე საქმეზე თუ სხვა საქმეზე? ამავე საქმესთან, ოღონდ ეს იყო შესვენების ერთ-ერთი დრო იყო, სადაც მე და ქალბატონი ინა ვიყავით, რაღაც ვიხუმრე არა ქალბატონი ინაზე, აბსოლუტურად სხვა ადამიანზე რაღაც თქვი, რაზედაც ინას რეაქცია იყო, რომ თუ მოვიდოდა საერთოდ თმებს დამაგლიჯდა. პროკურორების მხრიდან სავარაუდო გადაცნობის ფაქტზე საქართველოს მთავარი პროკურატურის გენერალური ინსპექციაში დაწყებული არის სამსახურებრივი შემოწმება. და რა საგამოძიებო ამ დაიკითხეთ თუ ეს პროკურორები ეს საგამოძიებო შემოწმება არის ახალი დაწყებული და ჩატარდება ყველა შესაბამისი მოქმედება იმის დასადგენად ხონდა თუ არა პროკურორების მხრიდან რაიმე სახის გადაცნობას ადგილი. რაც შეეხება მაია ნიკოლეიშვილის მიერ წარმოქმნილი ექსპერტიზის დასკვნას, იგი წინააღმდეგობაში არის სხვა მტკიცებულებებთან, რომელიც საქმეში არის და გამოძიების მიერ არის დადგენილი. ჩვენ დაველოდოთ სასამართლოს პროცესის დასრულებას. როგორი იქნება ბოლო დროის ერთ-ერთ რეზონანსულ საქმეზე მოსამართლის განაჩენი, ამას სავარაუდოდ 2 დღეში შევიტყობთ. მადლობა პირდაპირ ეთერში ქეთევან გრიგორაშვილი საუბრობდა. ხორავას ქუჩაზე მომხდარ დანაშაულთან და ახალგაზრდების მკვლელობის საქმესთან დაკავშირებით საპარლამენტო უმცირესობა პარლამენტში დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვს. ინიციატივას იზიარებს პარლამენტის ფრაქცია ნაციონალური მოძრაობაც. პარალელურად გარდაცვლილი მოზარდის მამა მთავარი პროკურორის შემდეგ კიდევ ერთი შეთავაზება მიიღო ამჯერად პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე დავით სარალიძის ოჯახს შეხვედრას თავაზობს. სოფიო კილაძე მზადყოფნას გამოთქვამს პირადად შეხვდეს ზაზა სარალიძეს და მისთვის მნიშვნელოვანი საკითხები პროკურატურის წარმოადგენლებთან ერთად განიხილოს. აუდიენციისთვის მზადყოფნას გამოთქვამს ზაზა სარალიძეც. მოზარდების მკვლელობის საქმესთან დაკავშირებით საპარლამენტო უმცირესობა საგამოძიებო კომისიის შექმნის ინიციატივით გამოდის. ოპოზიცია თვლის, რომ საგამოძიებო პროცედურების მიმართ არსებობს უამრავი კითხვა. შესაბამისად, პარლამენტმა საზედამხედველო ფუნქცია უნდა იკისროს. კითხვები სერიოზულია, არის საუბარი, რომ გამოძიება მიდის არასათანადოდ, რომ ვიღაცას ხელს აფარებენ, რომ არის მეტი მონაწილე, არ შეიძლება, არის ექსპერტიზასთან დაკავშირებით სერიოზული კითხვები. ამიტომ ეს კითხვები ვერ დარჩება პასუხგაუცემელი და ჩვენ მიგვაჩნია, რომ პარლამენტის საზედამხედველო ფუნქცია ამ შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. მათ აქვს ასეთი ტაქტიკა, რომ იტყვიან, რომ დაგვაცადეთ, ვაცალოთ გამოძიებას. და ჩვენ ვხედავთ, რომ გადის დრო და აბსოლუტურად არაფერი არ ხდება და უნდათ გადაიყვანონ არააქტუალურ, ასე ვთქვათ, ნაწილში და ასევე მოექცევიან სამწუხაროდ ამ დადგენილებას, თუმცა მიგვაჩნია, რომ ეს არის როული, ეს არის სწორი და იქნებ ეხლა მაინც გამოფხიზდეს.
იმ მიზეზით, რომ საქმე არასრულწლოვანთა მკვლელობას ეხება პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ საგამოძიებო კომისიის შექმნასთან დაკავშირებით პარლამენტმა ფრთხილად უნდა იმოქმედოს. მისი განმარტებით პროცედურები დახურულ ფორმატში არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსით მიმდინარეობს. შესაბამისად, გარემოებებზე საჯაროდ საუბარი არ შეიძლება. მიუხედავად ამისა, საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები მზად არიან მოკლული დავით სარალიძის მამას, ზაზა სარალიძეს პირადად შეხვდნენ და მისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე პროკურატურის წარმომადგენლის თანდასწრებით ისაუბრონ. ძალიან ფრთხილად არის დასაცავი კანონმდებლობა, თქვენ იცით, რომ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსით პროცესი არის დახურული და ეს პროცესი არ არის ღია და საჯარო. შესაბამისად, საქმის გარემოებები არც ჩვენ არ შეიძლება ვიცოდეთ და არც ამ გარემოებების საჯაროდ საუბარი შესაბამისი ორგანოების მხრიდან არ შეიძლება. იმედი მაქვს, რომ სასამართლო, რომელსაც აკისრია ძალიან მაღალი პასუხისმგებლობა, დაადგინოს ობიექტური რეალობა და ობიექტური სინამდვილე, გააკეთებს ყველაფერს, რომ სიმართლე დადგინდეს. იმედი მაქვს, რომ პროკურატურა იმგვარად წაიყვანს საქმეს გამოძიების ობიექტური მიზნებიდან გამომდინარე, რომ ოჯახს კითხვის ნიშნები არ დარჩეს. მე პირადად ჩვენი კომიტეტი მზად არის შეხვდეს ამ ოჯახს, მამასაც პირადად, თუ ის რა თქმა უნდა ამას მოისურვებს და ყველა საკითხი, რომელიც თქვათ მისთვის იქნება დღის წესრიგში და მისთვის არის მნიშვნელოვანი, მზად ვართ რომ განვიხილოთ და მათ შორის პროკურატურასთან ერთად. საპარლამენტო უმცირესობის ინიციატივა საგამოძიებო კომისიის შექმნასთან დაკავშირებით მიესალმება თავად ხორავას ქუჩაზე გარდაცვლილი დავით სარალიძის მამა. ის ასევე მზადაა მმართველი პარტიის წარმომადგენლებს პირადად შეხვდეს, თუმცა ზაზა სარალიძე ნებისმიერ შეხვედრას უფლებადამცველებთან ერთად ითხოვს. ნებისმიერ ადამიანთან ისე და ესე გაქვა შესახვედრად ხელს არ აღშობობა ეს მმართველი გუნდიდან იქნება თუ რომელიმე პარტიიდან იქნება, არ აღშობობა ძალოვანი უწყება იქნება, პროკურატურა იქნება თუ უბრალო ადამიანი იქნება, ნებისმიერ შემოთავაზებას მივიღებ, ნებისმიერ ჯგუფის შექმნას მივესალმები. კი ბატონო, შექმნა პერსონალური ჯგუფი, რომელიც გამოიძიებს ამ საქმეს თავიდან ბოლომდე და ახთის ხარდას მჭეშმარიტება, გაჭეშმარიტება ფერდოების შოთანის უწყება მალავს. ნუ მომკლავ ამ სახელწოდებით აქცია ზაზა სარალიძის ორგანიზებით გუშინ პარლამენტის შენობის წინ გაიმართა. მოკლული მოზარდის მამა გამოძიების მიმდინარეობას უნდობლობას უცხადებს და პროკურატურას ობიექტური პროცედურების წარმართვისკენ მოუწოდებს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი კვლავ მასშტაბურ აქციებს გეგმავს. შეკრებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონში დაგეგმილ ცვლილებებს სახალხო დამცველი არ ეთანხმება. ომბუდსმენი მიიჩნევს, რომ წარდგენილი ცვლილებებით იმ პირთა ფართოვდება, ვისაც მშვიდობიანი შეკრების უფლება ეკრძალება. უფლებადამცველების პოზიციები უკვირთ ინიციატივის ავტორებს ქართულ ოცნებაში კატეგორიულად გამორიცხავენ, რომ წინადადება, რომელიც კონკრეტული პროფესიის მქონე ადამიანებისთვის აქციების ჩატარების უფლებას ზღუდავს, საერთაშორისო სტანდარტებთან წინააღმდეგობაში იქნება. ლუკა ხაჩიძე გვეტყვის, რას გულისხმობს ცვლილებები და რატომ ეწინააღმდეგებიან ინიციატივას. ეხეთუნა კანონ პროექტის განმარტებით ბარათში მითითებულია, რომ აღნიშნული ცვლილების ინიცირების აუცილებლობა მას შემდეგ დადგა, რაც ქვეყანამ ახალი კონსტიტუცია მიიღო. აღნიშნული კანონ პროექტით განისაზღვრა იმ პირთა, რომელთაც შეკრების უფლება სრულად ეზღუდებათ. მათ შორის არიან მეხანძრეები, რეინჯერები და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებიც. მესამე სექტორში აცხადებენ, რომ თუ კანონ პროექტი კანონის სახეს მიიღებს, მაშინ ქვეყანაში გამოხატვის თავისუფლება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება. სოფო კილაძე კი ამ კანონ პროექტის ერთ-ერთი ავტორი მზად არის, რომ მესამე სექტორის რეკომენდაციები ასახოს კანონ პროექტის ახალ მოდელში. ვის ვეღარ ნახავთ აქციაზე, თუ კანონ პროექტი კანონის სახეს მიიღებს, ნახეთ ჩვენს სიუჟეტში. პროკურატურის შინაგან საქმეთა სამინისტროს, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის და კიდევ 9 სახელმწიფო ორგანოს თანამშრომლებს შესაძლოა მშვიდობიანი შეკრების უფლება სრულად აეკრძალოთ. სოფიო კილაძის, დავით მათიკაშვილის, ანრი ოხანაშვილისა და უმრავლესობის კიდევ რამდენიმე დეპუტატის მიერ მომზადებული პროექტის მიზანია შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონი შესაბამისობაში მოვიდეს კონსტიტუციის ახალ რედაქციასთან. ჯერ კიდევ მოქმედი კანონით შეკრება მანიფესტაციებში მონაწილეობა ეკრძალებათ მხოლოდ თავდაცვის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს და ფინანსური პოლიციის თანამშრომლებს. იმ პირთა წრის გაფართოვებას, რომლებსაც შესაძლოა მშვიდობიანი შეკრების უფლება სრულად შეეზღუდოთ, სახალხო დამცველი სპეციალური განცხადებით გამოეხმაურა. ომბუდსმენი მიიჩნევს, რომ წარმოდგენილი ცვლილებები აუარესებს უფლებების დაცვის კონსტიტუციურ სტანდარტს და ეწინააღმდეგება ადამიანის უფლებათა დაცვის საყოველთაოდ აღიარებულ საერთაშორისო პრინციპებს.
ორი კატეგორიის პრობლემა გვაქვს. ერთი არის ზოგადად ყველა საგამოძიებო უწყება არის ჩამოთვლილი და მასში დიფერენცირებული არ არის ფუნქციური დანიშნულებიდან გამომდინარე შეიძლება ადამიანს საერთოდ არ მოითხოვებოდეს გარკვეული ნეიტრალობის დაცვა, ტექნიკურ განხმარე ფუნქციას ასრულებს და მათ მიმართ ბუნებრივი არ უნდა არსებობდეს ასეთი შემზღუდავებულები. და მეორე პრობლემა რაც არის, ეს არის გარკვეული უწყებები, რომელიც ჩვენი აზრით ამ შემთხვევაში საერთოდ არ უნდა ექცეოდეს ამ ჩამონათვალში. ეს არის საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური, ეს არის მაგალითად გარემოს დაცვის შესაბამისი სამსახური, რომელიც გარკვეულ ადმინისტრაციულ ფუნქციებს ახორციელებს და სასჯელს ასრულებს სპეციალური პენიტენციური სამსახურის მოსამსახურე. ეს სამსახურები არ არიან არც სახელმწიფო, არც საზოგადოებრივი საფრთხეების დაცვაზე პასუხისმგებელი უწყებები და შესაბამისად მათ მიმართ კონსტიტუციური გამონაკლისი ბუნებრივი არ უნდა გავრცელდეს. მესამე სექტორის წარმომადგენელთა ნაწილისთვის გაუგებარია თუ რა პრობლემას წარმოადგენს სახელმწიფოს უსაფრთხოების კუთხით, თუ მაგალითად შეკრებას რეინჯერები ან გარემოს დაცვის სამინისტროს მოსამსახურეები დააპირებენ. არასამთავრობოების შეფასებით სამინისტროს ყველა თანამშრომლისთვის აქციებში მონაწილეობის საკრძალვა არასწორია და უმჯობესია რომ პარლამენტმა შეზღუდვა პოზიციების დონეზე განსაზღვროს. მესამე სექტორში მმართველგუნდს მოუწოდებენ ფუნდამენტურ უფლებებთან დაკავშირებული საკანონმდებლო ცვლილებების დროს სიფრთხილე გამოიჩინონ. ამ ტიპის ცვლილებები მხოლოდ მიღებული უნდა იყოს ფართო დისკუსიის და ჩართულობის ფორმატში და ყველა დაინტერესებულს უნდა კონდეს საშუალება რომ მიიღოს მონაწილეობა ამ პროცესში. კონკრეტულად მე საშტი პრეცედენტია თუ კი ჩვენ მივიღებთ ისეთ კანონებს, სადაც დაზუსტებული არ იქნება კაფიოდ და ნათლად ის ჩამონათვალი, ვისაც რა ფორმითაც შეიძლება ეს შეზღუდვები გავრცელდეს. ჩვენს პირობებში სასამართლოს არ უნდა დაუტოვოთ იმის საშუალება, რომ თავად მოახდენოს ინტერპრეტირება გარკვეული ტიპის ჯგუფების და საქმიანობების. ძალიან ფრთხილად უნდა იყოს კანონმდებელი იმ საკანონმდებლო ცვლილებებთან, რომლებიც ადამიანის ფუნდამენტურ უფლებას ეხება და ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს ადამიანის ერთ-ერთ ძირითად უფლებასთან, რაც შეკრების და მანიფესტაციის უფლებას გულისხმობს და ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენი პარლამენტის წევრების მიერ არასწორად იქნა რეალურად გაგებული კონსტიტუციის ჩანაწერი, საკონსტიტუციო ცვლილება და წარმოდგენილი კანონპროექტი ნამდვილად არის გაცდენილი იმ მიზანს, რასაც მიზნად ისახავდა კონსტიტუციაში ცვლილებები. კანონპროექტს მმართველი გუნდის კომფორტის შენარჩუნების ცდილობას უწოდებენ საპარლამენტო უმცირესობაში. ნაციონალურ მოძრაობაში მიაჩნიათ, რომ ქართული ოცნება ამ ფორმით ცდილობს საზოგადოებაში არსებული უკმაყოფილება გაანეიტრალოს და მოქალაქეებს შეკრების უფლება შეუზღუდოს. ევროპულ საქართველოში კი კანონპროექტის მთავარ პრობლემად იმ პირთა წრის გაფართოება მიაჩნიათ, რომელთაც აღნიშნული კანონი ქუჩაში გასვლის უფლებას შეუზღუდავს. ფაქტობრივად მათ არ უნდათ ასეულ ათასობით ადამიანი, რომლებიც დასაქმებული არიან ძალოვან სტრუქტურებში, იყვნენ რაღაც ფორმით აქტიური პროტესტის გამოხატული. ფაქტობრივად ეს ნიშნავს ჩაკლას ადამიანების, ასე ვთქვათ, უკმაყოფილებებისა და მათ მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა დახურულ სივრცეში თუ საკუთარ ოჯახში შეიძლება მთავრობისადმი უკმაყოფილების გამოთქმა. ასეთი რამ შეიძლება უკვე შუა აზიის საბჭოთა რესპუბლიკებშიც კი არ ხდება. ჩვენ ყველას ვალდებულება რომ იყო ძალიან ფრთხილად, როცა ამ ტიპის თავისუფლებების შეზღუდვა შეეხება საქმე, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ კონკრეტულ შემთხვევასთან გვაქვს საუბარი, როცა შეეხება სამხედრო პოლიციელებს, სადაც სრულად ლეგიტიმურია შეზღუდვა მათ შორის მანიფესტაციების უფლების, რაღაც კანონის ფარგლებში, მაგრამ ამ ცვლილებების პრობლემა არის ის რომ ფართოვდება წრე ადამიანების, რომელსაც ეს შეზღუდვა ეხება. შენიშვნებისა და რეკომენდაციების გასაზიარებლად მზად არის კანონპროექტის ერთ-ერთი ავტორი სოფო კილაძე. ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე აღნიშნულ ცვლილებას ტექნიკური აუცილებლობით ხსნის და მზად არის კანონპროექტში არგუმენტირებული შენიშვნები ასახოს. თუ სახალხო დამცველს აქვს არგუმენტები იმისა, რომ კონკრეტული უწყებები უნდა ამოვიღოთ და თუ ეს არგუმენტები არის დამაჯერებელი, არანაირ პრობლემას არ ხედავ იმაში, რომ ამოვიღოთ ჩვენ ეს ჩანაწერი, ამისთვის არსებობს სამი მოსმენა პარლამენტში, ამისთვის არსებობს საკომიტეტო მოსმენები და ამ ფარგლებში ჩვენ ძალიან თავისუფლად შეგვიძლია გავიაროთ ეს საკითხები და პირიქით მივესალმები სამოქალაქო სექტორის და სახალხო დამცველის ჩართულობას ამ საკითხში. საქართველოში გამოხატვის თავისუფლების კონტექსტში ბოლო პერიოდში რამდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტი მოხდა. საკუთარი პროტესტის გამოხატვა გაფიცვის ფორმით სასამართლომ მეტროს მემანქანეებს უვადოდ განჩინების საფუძველზე შეუზღუდა. კონსტიტუციასთან დაახლოებით ახსნა უმრავლესობამ კანონში კულტურის შესახებ შესატანი ცვლილებებიც, რომლის მიღების შემთხვევაშიც მოსამართლეს უფლება აქვს აკრძალოს ის შემოქმედებითი ნაწარმოები, რომელიც აღღვივებს ჟუღლს. საკანონმდებლო ინიციატივა, რომლის ავტორებიც ქართული ოცნების დეპუტატები არიან, პარლამენტში უკვე დარეგისტრირებულია. იმისთვის რომ პროექტმა კანონის სახე მიიღოს, დოკუმენტმა საკომიტეტო მოსმენები უნდა გაიაროს და კანონმდებელთა მხარდაჭერა მოიპოვოს.
ერთი წელი აზერბაიჯანელი ჟურნალისტის სავარაუდო გადაცებიდან ხვალ აფგან მუხთარლის მხარდასაჭერად პარლამენტთან მდუმარე აქცია გაიმართება. თბილისის ადამიანის უფლებათა სახლის განმარტებით მაღალი საჯარო ინტერესის მიუხედავად გამოძიების პროგრესის შესახებ ინფორმაცია საქართველოს საგამოძიებო ორგანოებს არ გაუსაჯაროებიათ და შესაბამისად არ გაქარწყლებულა ეჭვები ორგანიზებულ დანაშაულში საქართველოს სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენელთა მონაწილეობაზე. აფგან მუხთარლის ბრალდება საქართველოს აზერბაიჯანის საზღვრის უკანონოდ გადაკვეთა მესაზღვრისთვის წინააღმდეგობის გაწევა და საზღვარზე თანხის არადეკლარირებულად გადატანებისთვისაც მას 6 წლით თავისუფლების აღკვეთა აქვს მისჯილი. Fortunately till today მუხლი და კვალიფიკაცია ამ დრომდე არ არის შეცვლილი. ჩვენ არ გვაქვს არც დაზარალებული სტატუსი. გამოძიების კუთხით არანაირი განვითარება არ შეინიშნება. რამდენიმე დღის წინ მთავარმა პროკურორმა თქვა, რომ საქმესთან დაკავშირებით აზერბაიჯანელი სამართალდამცავები ქართველ კოლეგებთან არ თანამშრომლობენ და ამიტომ ვერ იძიებენ. თუმცა საქართველოში რომ ითვალთვალებდნენ ამის გამოძიებასაც ხომ არ ჭირდება აზერბაიჯანული მხარის ჩართულობა. ისინიც აზერბაიჯანში ხომ არ იმყოფებიან დაკავებულები. კლავინდებურად ვფიქრობთ, რომ აფგანის გატაცება პოლიტიკურად იყო მოტივირებული. მისი გატაცება ორი ქვეყნის აზერბაიჯანის და საქართველოს შეთანხმების საფუძველზე მოხდა. სანამ საქართველოში მთავრობა არ შეიცვლება, ამ საქმეს მანამდე არ გამოიძიებენ. არავის დააკავებენ, რადგან ის ადამიანები, რომლებმაც დაადასტურეს აფგანის გატაცება, კვლავ რჩებიან საქართველოს ხელისუფლებაში. დიდი მადლობა მესამე სექტორს, თქვენ ჟურნალისტებს, გთხოვთ დასვით სერიოზული კითხვები ამ საქმესთან დაკავშირებით. კითხეთ შოთაძეს, როდის დაასრულებს ამ გამოძიებას. მე თქვენს ხელისუფლებაში უკვე ვხედავ ავტორიტარული რეჟიმის ნიშნებს. ქართველებო, ნუ დაუშვებთ, რომ საქართველო გახდეს მეორე აზერბაიჯანი კავკასიაში. საკონსტიტუციო სასამართლოს ხარვეზებზე IDF-ის წევრებმა სასამართლოს საქმიანობის მონიტორინგის შედეგების წარდგენისას ისაუბრეს. ორგანიზაციის წევრებმა დააჯამეს და დაადგინეს, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში 2 მილიონამდე ლარი პრემიებზე დაიხარჯა, 180,000 ლარი კი მხოლოდ საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის მანქანის შეძენას მოხმარდა. სასამართლოს საქმიანობის გამჭვირვალობის მიზნით კი ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის საკანონმდებლო ცვლილებებს ითხოვს. ხარვეზები, რომლებიც თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის ახალმა კვლევამ გამოავლინა საკონსტიტუციო სასამართლოს ეფექტურად ფუნქციონირებასა და ადამიანის უფლებების დაცვას ხელს უშლის. ორგანიზაციის კვლევის მიხედვით კითხვებს აჩენს როგორც სასამართლო გადაწყვეტილებების საჯაროობისა და სხდომების გამჭვირვალობის საკითხი, ასევე სასამართლოს არამიზნობრივი ხარჯები. კონკრეტულად კი საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ ბიუჯეტის თანხით თავმჯდომარისთვის შეძენილი 180,000 ლარიანი ავტომობილი და 9 მოსამართლეზე გაცემული 2 მილიონი ლარი ოდენობის პრემია. თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი პარლამენტს საკანონმდებლო ცვლილებების რეკომენდაციით მიმართავს. გამოვლინდა რიგი ხარვეზები სასამართლო საქმიანობასთან დაკავშირებით, ეს შეეხება საჯარო ინფორმაციის გაცემასთან დაკავშირებულ საკითხებს, ასევე მოსამართლეთა მიმართ დისციპლინურ სამართალწარმოების გაუმჭვირვალობას, ასევე ფინანსურ ანგარიშებთან დაკავშირებით აღსანიშნავია, რომ ჩვენ კითხვები გვაქვს ზოგიერთი ხარჯის რაციონალურობასთან დაკავშირებით, მაგალითად საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის მიერ შეძენილი თითქმის 180,000 ლარიანი მანქანა არის ერთ-ერთი მაგალითი. საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეს მანანა კობახიძეს სასამართლოში პროცესების გამჭვირვალობასთან დაკავშირებით კითხვები არ აქვს. მისი თქმით, საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე თბილისიდან ბათუმში ფეხით ვერ გადაადგილდება და სასამართლომ ავტომობილის საჭიროების გამო შეიძინა. მანანა კობახიძე განმარტავს, რომ ყველა ხარჯი კანონის დაცვით ხორციელდება. უკი რაიმე ხარჯია დაწეული სასამართლოში, დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ კანონთან შესაბამისი და რაიმე განსაკუთრებული ალბათ მე არ ველოდები რომ კვლევაში იყოს. თავმჯდომარე რომ ხა ფეხით ვერ გადაადგილდება, ბუნებრივია თბილისიდან ბათუმში და ძალიან ხშირად შეიძლება მას უწევს მოძრაობა ამ მანძილების გავლა. ეს მე მგონია კითხვის ნიშნის ქვეშ არ დგას, ხო, რომ სატრანსპორტო უზრუნველყოფა მოსამართლებს მთელს მსოფლიოში აქვს. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით საკონსტიტუციო სასამართლოში პროცესების გამართულობა და თანამედროვე გამოწვევებთან შესაბამისობა კომიტეტის ინტერესშია. ეკაბესელია ამბობს, რომ საკანონმდებლო ორგანოს ხარჯებისა და ფინანსების კონტროლის მანდატი არ აქვს, თუმცა საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებული პროცედურები მიმდინარეობს. ოპოზიციაში საკონსტიტუციო სასამართლოში არსებულ ხარვეზებს მმართველი გუნდის ბიუროკრატიულ სისტემას უკავშირებენ. ზურაბ ჭიაბერაშვილი საპარლამენტო უმრავლესობას პირად კეთილდღეობაზე ზრუნვაშია დანაშაულებს.
ხარჯებს და ფინანსებს ეს არის პარლამენტის კონტროლის მანდატი საკონსტიტუციო სასამართლოზე, ეს არის ხვალუწყების მანდატი. ორ ეტაპად მოხდება ცვლილებები. პირველი ეტაპის ცვლილებები უკვე ინიცირებულია და მეორე ეტაპზე ჩვენ პროცედურულ და შინაარსობრივ საკითხში ვეცდებით, რომ გაიმართოს საკონსტიტუციო სასამართლოში პროცესის წარმოება და ის ხარვეზები, რაც პრაქტიკაში ჩანს, განსაკუთრებით, როდესაც ხდება მოწმეების ან ექსპერტების და სპეციალისტების ჩაყვანა თბილისიდან ბათუმში და ეს გარკვეულ ტექნიკურ პრობლემებს ქმნის, ამ საკითხების მოწესრიგება მოხდეს. ის რაც ხდება საკონსტიტუციო სასამართლოში, იგივე ხდება აბსოლუტურად ყველა სახელმწიფო ინსტიტუტში, იმიტომ რომ ქართული ოცნება და მისი ბიუროკრატია, მთელი სახელმწიფო აპარატი არაფერს არ აკეთებს გარდა პირადი კეთილდღეობის მოწყობისა, რის გამოც იხარჯება პრემია დანამატებში უამრავი ფული, ისინი ყიდულობენ ახალ მანქანებს, მიუხედავად დადებული პირობისა, რომ ამას შეზღუდავდნენ, ეს არის უბრალოდ ხალხის ხარჯზე ცხოვრება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში საკონსტიტუციო სასამართლოში გამოკვეთილ ხარვეზებს საჯარო სექტორში არსებულ პრობლემებს ადარებენ. სულხან სალაზე ყურადღებას ახალი რეგულაციების საჭიროებაზე ამახვილებს. საკითხს სახალხო დამცველის აპარატშიც ახმაურებიან და აღნიშნავენ, რომ ყველა დარღვევაზე შესაბამის რეაგირებას მოახდენენ. ეს არ არის გამონაკლისი და ეს არ არის უნიკალური შემთხვევა, ან ერთი შემთხვევა საჯარო სექტორში. ეს პრობლემები ძალიან ბევრ ადმინისტრაციულ ორგანოს უდგას დღის წესრიგში. ამ ტიპის შემთხვევები კიდევ ერთხელ ნათლად გვიჩვენებს, რომ საჭიროა გარკვეული ტიპის რეგულაციები სახელმწიფოში, ისეთი, რომელიც უფრო მეტად უზრუნველყოფს ერთის მხრივ გამჭვირვალობას, პასუხისმგებლობას, ანგარიშვალდებულებას. ინსტიტუციური საკითხები სასამართლოს გარშემო ჩვენ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, რომელზეც წინ ანგარიში ქონდა საუბარი და მომავალში თვაპირებთ ამაზე ყურადღების გამახვილებას. თუ კი კონკრეტული საკითხი გავლენას მოახდენს პირის უფლებას, ისარგებლოს სამართლიანი სასამართლოს უფლებით, ჩვენ ბუნებრივია ამაზე შესაბამისი რეაგირება. თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა საკონსტიტუციო სასამართლოსთან დაკავშირებით ერთწლიანი კვლევის შედეგებთან ერთად კანონპროექტი წარადგინა. ხარვეზების აღმოფხვრაზე გათვლილი საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტს უკვე გადაეგზავნა. ძიუდოს ფედერაციის აღმას კომისარებმა ნაკრების მწვრთნელობის კანდიდატს ჰოლანდიელ ლუის ვაიდენბოშს მოусმინეს. დავით ქევხიშვილის თქმით, უცხოელი სპეციალისტის მოყვანა რამდენიმე ფაქტორით არის განპირობებული. ძირითადი მიზეზი კი ის არის, რომ თეორიული მიმართულებით საქართველოში მაღალი დონის მწვრთნელები არ არიან. კითხვაზე შეიძლება თუ არა ის სპორტსმენები, ვინც აქციებზე დგანან ნაკრების წევრები აღარ იყვნენ, ქევხიშვილმა აღნიშნა, რომ ეს მათი არჩევანია. მანამდე აღმას კომისიის ხდომას ხმაურის გარეშე არჩეულია დახურული შეხვედრა პარლამენტის სპორტის კომიტეტის თავმჯდომარის პირველმა მოადგილემ პროტესტის ნიშნად დატოვა. შოთა ხაბარელის თქმით, მწვრთნელის ასარჩევად ფედერაციის პრეზიდენტმა შეუსაბამო დრო აირჩია. აღმას კომისიის წევრის აზრით, ქართულ ძიუდოში ახლა სხვა პრობლემები არის მოსაგვარებელი. შოთა ხაბარელი ასევე აცხადებს, რომ ქევხიშვილი სიტუაციის ესკალაციას ცდილობს. ჩვენ მაქსიმალურად ღია ვართ ნებისმიერი დიალოგისთვის, ნებისმიერი პრობლემის მოსაგვარებლად, თუ კი ისინი ამაში პრობლემას ხედავენ, ხოლო ყველას არჩევანია, როგორც უნდა ისე გააკეთოს. განვაცხადოთ, საკითხს ნუ უყურებთ სიმრავლით, საკითხს შევხედოთ სიმართლით და იმ ფორმატით, რა ფორმატშიც მე მზადავალ ნებისმიერ კითხვას გავცე პასუხი და თუ კი ეს ადამიანებს არ სურთ და არ უნდათ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე მათ მოთხოვნაზე უნდა წავიდე, მე მათ არ აურჩევი ვარ და შესაბამისად ეს მათი გადასაწყვეტი არ არის. ეს რომ ასე ყოფილიყო, რასაც ისინი ამობენ, მე აქამდე არ ვიქნებოდი, აქედან გამომდინარე რომ ჩვენი საქმე როგორ გასაკეთებელი და მე ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ, რომ ეს საქმე ძალიან კარგად მალე უკეთესად გამოვა. მიყავთ საქმე იქითკენ, რომ ესკალაცია კიდე დაძაბული სიტუაცია. არ აინტერესებს ჯილდო, თავიანთი პირადი ინტერესებიდან გამომდინარე ხდება ეს ყველაფერი. პირდაპირ გვიძახი თავიანთი პირადი ინტერესებიდან. არც ერთს არ აინტერესებს საქართველოს ბედიღვალე. თუ ეს არ დამთავრდა და გონიურულად არ მიუდგა ამ სიტუაციას, თვითონ ქევხიშვილი, რა თქმა უნდა, ისინი ვინც უზიან გვერდზე, ისინი მაგას არ გაუშვებენ მადედან. როდესაც ამდენი ხალხი გამოდის და დაძაბული სიტუაცია, ამას უკვე პოლიტიკური ელფერი ეძლევა. ძალიან ბევრი გამოჩნდება ადამიანები, რომლებიც პირდაპირ იყო ინტეგრირებული ნაციონალურ მოძრაობასთან, პირდაპირ იყო დაკავშირებული. დღეს გამოდიან და მორალს გვიკითხავენ აქ. ეს არის ზუსტად იქითკენ ესკალაცია, რომ ფაქტობრივად გამოიყვანო 5000 გამოვიდა, 10000 გამოვიდა სხვა და რადგან უკვე მიეცეს ამას დატვირთვა პოლიტიკურ. ისევ კრიტიკულია ბათუმში ერთ-ერთი საცხოვრებელი კორპუსის ლიფტში დაჭრილი 33 წლის ქალის ჯანმრთელობის მდგომარეობა. იზოლდა აბაშიძეს ჭრილობები ცივი არაღით სახის თავის მუცლისა და გულმკერდის არეში აქვს მიყენებული. ახალგაზრდა ქალს თავდამსხმელი მაშინა ედევნა, როდესაც ის დედასთან სახლში მიდიოდა. ლიფტში შეხვდა ცივი არაღით დაჭრა. სასწრაფო დახმარების გამოძახებამდე ლიფტიდან დამნაშავე გაიქცა. სავარაუდოდ თავდამსხმელის შესახებ ინფორმაციას დაჭრილის დაავრცელებს. რუსიკო აბაშიძე ამბობს, რომ დამნაშავე სამჯერ არის ნასამართლები.
ბათუმში დაჭრილი ახალგაზრდა ქალის ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დრომდე მძიმეა. იზოლდა აბაშიძეს უცნობმა მამაკაცმა ცივი იარაღით ჭრილობების სახის, თავის, მუცლის და გულმკერდის არეში მიაყენა. ახალგაზრდა ქალს თავდამსხმელი მაშინ აედევნა, როდესაც ის დედასთან სახლში მიდიოდა. ლიფტში შეყვა და ცივი იარაღით დაჭრა. ქალს ოპერაცია გუშინვე ჩაუტარდა, თუმცა მისი მდგომარეობა კვლავ მძიმეა. ის მართვით სუნთქვაზე იმყოფება. მიღებული ქონდა მრავლობითი ნაკვეთი ჭრილობები თავის, კისრის, გულმკერდის, მუცლის, ზურგის, ორივე მხრისა და წინა მხრის არეში. პირველადი გადაუდებელი დახმარების შემდეგ გადაყვანილი იქნა საოპერაციო ბლოკში, სადაც ჩაუტარდა კომპლექსური ქირურგიული მკურნალობა. პაციენტი გადმოყვანილი იქნა რეანიმაციულ განყოფილებაში და ამ დროინდე აგრძელებს რეანიმაციულ განყოფილებაში მკურნალობას, იმყოფება კრიტიკულ მდგომარეობაში, უგრძელდება მართვითი სუნთქვა. შემთხვევა აღმაშენებლის ქუჩაზე ერთ-ერთი საცხოვრებელი კორპუსის ლიფტში საღამოს საათებში მოხდა. მეზობლები ფიქრობენ, რომ თავდამსხმელი ქალის გაძარცვას გეგმავდა, თუმცა დაზარალებულმა წინააღმდეგობა გაუწია. ისინი ყვებიან, რომ დაჭრილი ქალი ლიფტში ოჯახის წევრმა იპოვა, რომელიც გარეთ ხმაურზე გამოვიდა. სასწრაფო დახმარების გამოძახებამდე ლიფტიდან დამნაშავე გაიქცა. მას თვითმხილველები დაედევნენ, თუმცა ვერ დაიჭირეს. მეზობელი ჩამოდიოდა ლიფტით და ისე ფეხით და იმან უთხრა რა ხაო კივილის ხმა მომესმაო. მიბრუნდნენ, ევიდნენ მეხუთესა და მეოთხეს შორის გაჩხრილი იყო ლიფტი. გამოგლიჯა მამამისმა და თვითონ ამ ვიღაც რომ დაჭრა იმან უთხრა რომ იგიაო. აგერო ჩემი ცოლიაო ჯერ უთხრა და აყვანინა თვითონ მისცა დედა მამას და ძმას მან მიაწოდა ეს იგია დაჭრილი. ხო და თვითონ გადაახტა გაიქცა ოქრო ქონდა ცეპი პუბლიკი ცეპი ქონდა და ესაა შეგლეჯილი ყურსაკიდი ჩამოხეულია და ლიფტში ეყარა ეგეც არ წაუღია ყოფიდანა გამოყოლილი ეს ვიღაცა ქურდი გამოედევნა შეყვა ლიფტში ხო და ოქრულობა ქონდა ამ გოგოს ეტყობა მაგის მიზნით რა ვიცი აწამა ეს გოგო დასერა სულ დანითარი დასერილი კისერთალი ჭრილობა აქვს მიყენებული რა ვიცი ყველგან აქვს ჭრილობა მიყენებული ასე რომ ვთქვა გაიქცა ეტყობა რა ვიცი არავის არ დაუნახია. ზოგიერთმა კი დაინახეს, რომ ასე გაიქცა და არ ვიცი, ახლა გაედევნენ, მაგრამ ვეღარ დაიკავეს ეს ბიჭი. თავდასხმის მოტივი ამ დრომდე უცნობია. მომხდარზე გამოძიება განზრახ მკვლელობის მცდელობის მუხლით დაიწყო. გაეროს 2030 წლის მდგრადი განვითარების დღის წესრიგის იმპლემენტაციის თემაზე თბილისის საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს. იმპლემენტაციის პროცესში არსებულ გამოწვევებსა და მიღებულ გამოცდილებებზე დიპლომატიური მისიების, სამეცნიერო წრეების, სახელმწიფო კერძო და სამოქალაქო სექტორის მაღალი რანგის წარმომადგენლების დაინტერესებული მხარეები 2 დღის განმავლობაში იმშელებენ. კონფერენციის თანაორგანიზატორები არიან მთავრობის ადმინისტრაცია, საერთაშორისო პარტნიორები, გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება და გაერთიანებული ერების ორგანიზაცია. მდგრადი განვითარების ამოცანების გადასაწყვეტად აუცილებელია ხელისუფლების პოლიტიკური ნება. ეს ამოცანები დაკავშირებულია დანახარჯებთან, რომლებიც ყოველი მთავრობისათვის ნელი გასაწევია, რადგან შედეგის მიღებას გრძელვადიან პერსპექტივაში ითვალისწინებს. ჩვენ შევძელით აგვეღწია თავი მოკლებადიანი აზროვნების მოჯადოებული წრისათვის და რეალური ინვესტიციები ჩაგვედო მომავლის საქართველოს შენებაში. 2012 წლიდან ჩვენი მთავრობის ჩვენი ხელისუფლების მთავარი პრიორიტეტი გახდათ სწორედ ადამიანი, მისი ღირსება და ყველა რეფორმები, რომელიც განხორციელდა და ხორციელდება, დაკავშირებულია სწორედ ქვეყნის მდგრად, ანუ მის დემოკრატიულ და სოციალურ განვითარებასთან. დღევანდელი მსჯელობა მნიშვნელოვან თარიღს დაემთხვა. საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლის იუბილეს. საქართველოს უამრავი ღირებულება აითვისა, რისთვისაც ჩვენ ვიბრძვით. პირველი რესპუბლიკის პარლამენტში პირველი მუსლიმი ქალის აირჩიეს, რაც დიდი მიღწევაა. 2014 წელს ხელმოწერილ პროგრამაში ნათლადაა გაწერილი ის მთავარი მიზნები, რომლებიც მთავარი მიზნის მისაღწევად არის საჭირო. მთავარი მიზანი კი არის ქვეყანა, სადაც არ არის დისკრიმინაცია და რომელიც ცხოვრობს თანასწორობის პრინციპებით. ჩვენი რეფორმები, წარმატებული რეფორმები აღიარებულია მსოფლიოს მასშტაბით და ჩვენ უზიარებთ ჩვენს გამოცდილებას გაეროს წევრ ქვეყნებს. ეს არის კორუფციასთან ბრძოლა, ეს არის ღია და ტრანსპარენტული ინსტიტუტები, ეს არის მდგრადი განვითარების კუთხით, გარემოს დაცვის კუთხით
გადადგმული ნაბიჯები. ჩვენთვის მთავარი ამოსავალი წერტილი არის შემცირდეს სიღარიბე ჩვენს ქვეყანაში, შემცირდეს ძალადობა, შემცირდეს შიმშილი და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის იმისთვის, რომ ჩვენმა ქვეყანამ თავისი წვლილი შეიტანოს მსოფლიო მშვიდობის განვითარებაში. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის წევრებმა დასკვნის დეკლარაციაში საქართველოს ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციას მხარდაჭერა გამოუცხადეს. დოკუმენტში, რომელიც დეპუტატებმა ვარშავაში გამართული საგაზაფხულო სესიის ბოლოს მიიღეს, ასევე დაფიქსირებულია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის მტკიცე მხარდაჭერა. დოკუმენტში ნატოს საპარლამენტო ასამბლეა რუსეთის შეკავების პოლიტიკას გაგრძელებას და მოსკოვთან დიალოგის შენარჩუნებას ითხოვს. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის წევრები რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციას გმობენ. ვარშავაში ნატოს საპარლამენტო ასამბლეაზე სიტყვით გამოსვლისა საქართველოს მხარდაჭერა გამოხატეს ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსის გენერალურმა მდივანმა იან სტოლტენბერგმა და ასევე პოლონეთის პრეზიდენტმა ანჯეი დუდამ. მერილენდის შტატში მდინარეების ადიდებას წყალდიდობა მოხდა ქალაქ ელიკოჩი თვითმხილველთა თქმით წყალმა პირველი სართულის ფანჯრების დონეს მიაღწია. წყალდიდობის მიზეზი გადაუღებელი წვიმა გახდა. სინოპტიკოსების ინფორმაციით რამდენიმე საათის განმავლობაში რაიონში 200 მმ ნალექი მოვიდა. სტიქის რეგიონში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადებული დაღუპულთა და დაშავებულთა შესახებ ცნობები არ ვრცელდება. ადგილობრივი ხელისუფლება მოქალაქეებს ურჩევს თავი ზედა სართულებში შეაფარონ. მიგრანტი, რომელმაც საფრანგეთში ბავშვი გადაარჩინა, მოქალაქეობა მიიღო. დღეს მალელი მიგრანტი, რომელმაც პარიზში ბავშვი მეოთხე სართულიდან გადავარდნისგან იხსნა, ქვეყნის გვირი გახდა. მამუდუ გასამმა ერთ-ერთ სახლის აივანზე ყოველგვარი დაზღვევის გარეშე ავიდა და მეზობელ აივანზე მდგარ კაცს დაეხმარა, რომელიც 4 წლის ბავშვის გადარჩენას ცდილობდა. ვიდეო სახლთან ახლო შეკრებილებმა ტელეფონით გადაიღეს და სოციალურ ქსელში გაავრცელეს. გმირული საქციელის გამო 22 წლის მამა გუსაჰმი ელისეს სასახლეში მადლობის გამოსაცხადებლად ემანუელ Macron მიიწვია. და ბოლოს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაარსების 100 წლის იუბილესთან დაკავშირებით ფრანგული სათვისტომოს საზეიმო მიღება გაიმართა. მიღებაზე უნივერსიტეტის რექტორმა ქართულ-ინგლისური ალბომი საქართველოს რესპუბლიკის კულტურული ქრონიკები წარადგინა. ალბომი 1918 წლის 26 მაისიდან 1921 წლის 18 მარტამდე საბჭოთა ოკუპაციის პერიოდს მოიცავს და მასში წარმოდგენილია საქართველოს კულტურული ცხოვრების ისტორია, მოვლენები და ფაქტები ქრონოლოგიური თანმიმდევრობით. ეს არის მეოთხე წიგნი, რომელიც გამოიცა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში კულტურის ქრონიკები, რომელიც ძალიან საინტერესო საილუსტრაციო მასალა არის პირველი ქართული რესპუბლიკის, პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის. ეს არის ციკლი იმ ღონისძიებებისა, რომელიც გრძელდება წელს საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაარსებიდან 100 წლის თავისადმი მისგული ღონისძიებების ციკლში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ წელს ასევე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს შეუსრულდა 100 წელი და ასევე სიმბოლურია, რომ ეს თარიღებიც ერთმანეთს ემთხვევა და ცხადია, რომ დღევანდელი ღონისძიება განსაკუთრებით კიდევ უფრო მნიშვნელოვანია სწორედ იმ ჩვენი დიასპორის წარმომადგენლებისათვის, რომლებიც სპეციალურად წელს ამ დღის აღსანიშნავად ეწვევიან საქართველოს. დაახლოებით 11 წელია მას შემდეგ, რაც გაფორმდა მემორანდუმი უნივერსიტეტსა და სათვისტომოს შორის და ამ მემორანდუმის ფარგლებში თანამშრომლობ. დღეს უნივერსიტეტის რექტორმა ბატონმა გიორგი შარვაშიძემ გადაწყვიტა მიღება მოეწყო და პატივი ეცა აი ამ სათვისტომოს წარმომადგენლებისთვის. მე ამ ინფორმაციით ხალხამდე გემშვიდობებით ნახვამდის.